ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის უნივერსიტეტში ტემპუსის პროექტის ფარგლებში სემინარი გაიმართა სახელწოდებით უნივერსიტეტის და წარმოების თანამშრომელთა გამოცდილებიდან სტრატეგიამდე. სემინარს პროექტის ევროპელი პარტნიორები უძღვებოდნენ ღონისძიების მიზანს სასწავლო დაწესებულებებისა და ეკონომიკის სექტორის თანამშრომლობის გაძლიერება წარმოადგენს. სწორედ ამიტომ უნივერსიტეტში ახალი სამსახური იქმნება, რომელიც საგანმანათლებლო პროგრამებისა და სამეცნიერო მიმართულებების მიხედვით კურსდამთავრებულთა დასაქმებასა და კვლევებში სტუდენტთა ჩართვის შესაძლებლობებს გამოიკვლევს. პროექტის ადგილობრივმა კოორდინატორებმა რეგიონის მასშტაბით არსებულ სიტუაციასა და საკუთარ ხედვაზე ისაუბრეს. ეს არის თანამშრომლობას, კვლევის წარმატებით განხორციელებას. დღევანდელი შეხვედრა ეძღვნება ტემპუსის ერთ-ერთ გრანტში სემინარს, რათა მომზადდეს საფუძველი იმისთვის, რომ ჩვენმა უნივერსიტეტმა დაიწყოს აქტიური თანამშრომლობა წარმოებებთან, დამსაქმებლებთან. შესაბამისად, ამ სამეცნიერო კვლევების პრაქტიკაში დანერგვის მაჩვენებელი არის შედარებით დაბალი. ანუ გახლეჩილია წარმოება და უნივერსიტეტი, კვლევა და საჭიროება ერთმანეთისგან და ეს არის ევროპული გამოცდილების გაზიარება, რათა უნივერსიტეტმა ამიერიდან იეროს თავის დამსაქმებელთან, თავის დაინტერესებულ მხარეებთან ხელჩაკიდებული.